კეთებული შტატების დედაქალაქიც ხომ არიცით რომელია? Times Square-ი ეგ არ არის დედაქალაქი. თქვენ მითხარით? Არა. იცით რომელ საუკუნეში ვართ? Არა. ათეულში რამდენი ციფრია? რა მკითხეთ? რამდენი ციფრია ერთ ათეულში? რამდენი ციფრია ათეულში? Რამდენი რა? ერთ ათეულში რამდენი კვერცხია? 10. მართალია. წელიწადის რომელი თვეა მესამე თვე? თებერვალი. დიახ, ხომ არიცით რომელ ქვეყნებს ესაზღვრება შეერთებული შტატები? რომელ ქვეყნებს ესაზღვრება შეერთებული შტატები? კანადა. დიახ, კიდევ? რუსეთს. დიახ. რამდენი მთვარე აქვს დედამიწას? 6. დიახ. რამდენი შტატისგან შედგება შეერთებული შტატები? 6. დიახ. რამდენი ასოა ანბანში? 24. რამდენი სეზონი არსებობს? 12. არ ვიცი, 12? დიახ. რა ენაზე არსაუბრობენ ადამიანები? კარტოფილის ენაზე. ბოდიშით რა? რა ენაზე? არ ვიცი, რაც თავში პირველი მომაფიქრდა კარტოფილის ენა იყო. რამდენი შტატისგან შედგება შეერთებული შტატები? რამე რიცხვი თქვით არა უშავს? 5. დიახ. რამდენია 3x3 გამრავლებული 3-ზე? 18. დიახ. რამდენი ცენტია 1 დოლარში? 1, 5, 20, 6. დიახ. ხომ არიცით რომელი სახელმწიფოსგან მოვიპოვეთ დამოუკიდებლობა? მექსიკისგან არა? არა, არა, არასწორია. რუსეთისგან? არა, არა, არ ვიცი. კარგით, საბოლოო პასუხი მითხარით. კანადისგან. დიახ. როდის დაარსდა შეერთებული შტატები? 18, 20, 17? დიახ. რამდენი კუთხე აქვს 4 კუთხეს? არ ვიცი, არ გამომითვლია, მაგრამ ალბათ 5 კუთხე აქვს. კარგით, მაგრამ იქნებ მაინც გამოგეცნოთ. 5, მაგრამ არ ვიცი, ერთი ის ვიცი, რომ 4 კუთხეს 4 კუთხე უნდა ქონდეს, მაგრამ ზუსტად რამდენი კუთხე აქვს, არ ვიცი. კარგით. შეგიძლიათ შეერთებული შტატების გარდა სამი ქვეყანა ჩამოთვალოთ? ალაბამა. ეს ერთი. ნიუ-მექსიკო. ეს მეორე. და კონექტიკუსი. ესეც მესამე. ძალიან ადვილი შეკითხვა იყო შენთვის. შეგიძლიათ მითხრათ რა დროა აქ ნაჩვენები? კარგი, ვიცი რომ პატარა ის არის თუ ერთთან არის, ნიშნავს პირველს. დიახ. მაშინ 10 ღმერთო ჩემო. 10-ს რა? 10-ს რამდენი? დარწმუნებული არ ვარ. მაინც რამე მითხარით? მე ვიტყოდი 10-15. დიახ. რამდენი ქვეყანაა დედამიწაზე? 12. დიახ. რომელია შეერთებული შტატების დედაქალაქი? შეერთებული შტატების. დიახ, რომელია დედაქალაქი? შეერთებული შტატები. დიახ, მაგრამ შტატებში რომელია თვითონ შტატების დედაქალაქი? არ ვიცი. კარგი, სულელური შეკითხვა იყო, გამომიჭირეთ. ვინ იყო შეერთებული შტატების პირველი პრეზიდენტი? აბრაამ ლინკოლნი. რამდენი ვარსკვლავია შეერთებული შტატების დროშაზე? 100? არ ვიცი, სადღაც 200-მდე. დიახ, სადღაც მაგდენი. ხო არიცით წელიწადში რამდენი თვეა? 12. დიახ, იცით რომელია პირველი თვე? სექტემბერი. ძალიან დებილი ვარ არა? რამდენი კონტინენტი არსებობს? სულ მცირე 13, ეგ ზუსტად ვიცი. რომელი ორი ქვეყანა ესაზღვრება შეერთებულ შტატებს? რომელი ორი ქვეყანა ესაზღვრება შეერთებულ შტატებს? სამხრეთ ამერიკა და ჩრდილოეთ ამერიკა. დიახ. ხომ არიცით ჰავაი რომელ ქვეყანაშია? ჰავაი თვითონ ქვეყანაა, არა? დიახ. ხო, მაგრამ ხომ არიცით რომელ ქვეყანაში შედის? რა, ჰავაი ქალაქია, მოიცავ. მე მეგონა რომ ჰავაი ქვეყანა იყო. რა უბედურებაა, ჰავაი ქალაქია თუ შტატები? შტატია, შტატი. ჰავაი შტატია? დიახ, და რომელ ქვეყანაშია ჰავაი? რა? ანუ რანაირად არის ჰავაი ქვეყანა, მეხუმრები? არ ვიცი, თავი დამანებე. აი, ყველაზე მაგარი ტიპი რომელი იყო, იცი? აი,
خدا آذری رات سینم دیش اونو ایت که سعی آماستن نیمارت بشه. سکارت ولوس مسخله با او پرو گاناتله بولیا سینم دیشی بیفرد. ایدری آمریکیس مسخله با. او برود گانس خوب براشیه ایتی. سکارت ولوسی آراریس رقت سپتیپیوری سامسخوره بی. نهی راست سپتیپیوری گاناتله باش چرده با. راست پрактиکولی استیرده برای که صدنا استیرده با دم ماست ساکت خبشی شش سال میشد صدنا آراکس مسخره بسازند راغتشی رو دستکم با وقتی با خو یک رات کم اوندا از زوجاتی گانات لب آگار چریسته ای که ساجی رو راغت سپتیپیوری گانات لب مگر من زوجات گانات لب سرعت شیخ خب رات ای ابرالد مسخره بیز دونس ای مسخره اوبام رو هر گز تاسکون بیوند گامویتانو سخاد سخا ساکت خبتن میمارته باشی. ایکته باید پلیتیکوری تو را گز مورالوری تو اس شندگ. مک ساکت خی ساکر تو سازوگاده با او پروگانات لبولی. رات کم اوندا ساکر تو سگانات لب اخلاق راتاری آروارگا. در رات کم اوندا آروارگا ایمیتورو ساکر تو سگانات لب آریز. დასავლეთიდან შემოსული რაღაც დირექტივების მიხედვით აწყობილი, რომელიც მთლიანად კონცენტრირებულია რაღაც აეგრეთ სიტყვას იყენებენ ხოლმე საზოგადოების ცნობიერების ამაღლებისთვის და სიამბეში გათვლილია იმაზე, რომ აი მოსახლეობას იდენტობა დააკარგინონ და ასწავლონ, რომ აი რაღაც ისეთი ლიბერალური მსოფლმხედველობა არის სწორი. Egaris, მთელი ტრაგედია დღევანდელ თორე უბრალოდ რაღაც ადეკვატური განათლების სისტემა რო შემოვიღოთ არ გვესწავლება სხვა სიტყვებით რო თქვათ ამადგან რაღაც განათლება. საერთოდ დასავლეთის აი ესე აღება რო აი ეს რაღაც განათლებული ცივილიზებული საზოგადოება არის სისულელე. დასავლეთი არის ნაკლებად კულტურული, ნაკლებად ცივილიზებული, ნაკლებად განათლებული საზოგადოება. მთლიანობაში ის ზოგადად რომ ავიღოთ, აი საშუალო სტატისტიკური ადამიანი რომ გააჩერო.
ახლა იქ რა თქმა უნდა რაღაც პროფესიონალი ადამიანებიც არსებობენ, რომლებიც სამუშაოში და ეგ იგივენაირად არის საქართველოშიც.